ეროვნულ დემოკრატიულმა პარტიამ თელავში რუსთავში მაჟორიტარობის კანდიდატი წარადგინა. საპარლამენტო არჩევნებში მანდატის მოსაპოვებლად ედბეს რუსთავის ორგანიზაციის თავმჯდომარე გოჩა ცეკვაშვილი ებრძოლებს. ეროვნულ დემოკრატები ქვემო ქართლის მუნიციპალიტეტებში მაჟორიტარობის ყველა კანდიდატს კვირის ბოლომდე წარადგენენ. Ჩვენ მიგვაშინა რომ ეს პრობლემები რომელიც დღეს მოსახლეობას აწუხებს არ უნდა იყოს ხოლმე წინასაარჩევნო პიარისთვის გამოყენებული, თორე ეს ბუმერანგივით უკან დაუბრუნდება ნებისმიერ იმ პოლიტიკურ ძალას, რომელიც დღეს საზოგადოებას მოატყუებს. პრობლემებია სოციალურ საკითხებთან დაკავშირებით, პრობლემებია ჯანდაცვასთან დაკავშირებით, პრობლემებია ტრავმირებულ პენსიონერებთან დაკავშირებით, რომლებიც ახალგაზრდა გოგო ბიჭები ჩამოვიდნენ ამ ქალაქში, ააშენეს ეს ქალაქი და საწარმოში ტრავმები მიიღეს და დღეს არიან უმოწყალოდ მიტოვებულები და არანაირი მათ პატრონობა არ აქვს.